მათეს 16, მაგრამ მათ 16-19, მაგრამ რატომაც მე ვეცადე, რომ აი სულაც რაღაცნაირად გვიმ, რომ 14 დავიწყებ, მე 20-მდე მაინც. იმიტომ რომ ეს რაღაცნაირად აქედან ძალიან კარგად არის ეს. და რა წერია, ჯერ წავიკითხო და მერე დავიწყებ საუბარს. ყველა კითხა მათ, თქვენ თვითონ ვინღა გონი ვარ მე? აი როცა ბჭობა წავიდა აცხოვრის შესახებ. სიმონ იმავე პეტრე მიუგო, შენ ხარ ქრისტე, ძე ცოცხალი ღვთისა. ხოლო იესომ ასუხა, თქვა: ნეტარხარ შენ სვიმონ იონას ძეო, რადგან ხორცმა და სისხლმა კი არ გაგიცხადა ეს, არამედ მამამან ჩემმა ზეცათა ზეციერმა. და მე გეუბნები, შენ ხარ კლდე, დამკლდეს იაბაშინო ჩემი ეკლესია და ჯოჯოხეთი ქვეჭენი ვერ სლევენ მას. და მოგცემ შენ სათა სასუფეობის გასატებს და რაცაც შეკრავ მიწაზე, შეკრული იქნება ცაშიც. ხოლო რასაც დახსნი მიწაზე, დახსნილი იქნება ცაში. მაშინ უბრძანა თავის მოწაფეებს: არავისთვის გაეთქვათ, რომ ის არის იესო ქრისტე. ეს იმიტომ დაუმატე, რომ ეს რაღაც გაურკვეველი სიტყვა შემოაქვს, მე ვიქფათ, რომელიც ძნელია კაცისათვის, ვითომაც რომ გაიგო. მაგრამ ვეცადოთ, რომ ამ ყველა დეტალი და ეს მუხლები ნელა წავიკითხო და გამოვიკითხო. ახლა დავიწყოთ მე-15 მიდან მოკლედ. კვლავ კითხა მათ: თქვენ თვითონ ვიღა გონი ვარ მე? ესე იგი, ეს კითხვა აუცო, რომ როდესაც იუდეულებში ბჭობა დაიწყო და ქრისტეს შესახებ, ზოგი ამბობს, რომ ეს წმინდა სულით არის, ზოგი ამბობს არ არის ეს წმინდა სულით, ზოგი არის ეს წინასწარმეტყველი, ზოგი და ეს ბჭობა მოციქულებშიდაც იყო. ხო, და გასხვავებული სხვა მოციქულებისგან, პეტრემ არა თავის მიციურ მეცნიერებას, ასე ვთქვათ, რომელიც შემეცნება ჰქონდა მიდებული და არგემეს ორ მოკრული, არამედ ღმერთს მოუხო, ვინ იყო ეს? დამტო მამამაც ამოწყა. და ღვთით, როცა გონება გაიხსნა, თქვა: აღა ეს კარო სიღრმისეულად ჩაწვდი ადამიანი სიტყვის, აი ქრისტეს რეალობის შესახებ, არამედ მას თქვა, რომ შეხარ ცეღვთისა, ცხოველისა. წარმოვიდგინე. და ამიტომ ეს სარწმუნება და ეს ღმერთთან გონებით, როდესაც უკვე ღმერთისკენ წავიდა მისი გონება და არა მიციურ ძებნაში წავიდა ეს, და მიმოსვლა დაიწყო არა რაღაც მიციურ, არამედ ზეცისკენ გამართა მისი გონება და ღმერთმაც მიმართა და ღვთით, ამიტომ ეუბნება, რომ აღე. ხოლო იესო ასუხა, თქვა: ნეტარხარ შენ სვიმონ იონას, რადგან ხორცმა და სისხლმა კი არ განგიცხადა, არამედ მამამა, ესე იგი შენ სულს აუწყავ. ესე რა ხდება, რომ სულიერი შემეცნება არის ზეგარდამო მამისაგან. ესე იგი რა ხდება, ჩვენ და შემეცნებას ვთით იწყებს სულით. აი ხო არის მაგალითად, ესე იგი ხორცა სისხლიდან კი არ გამოიცხადა მიციურ რაღაც შემეცნებებით, არამედ სულით გამოიცხადა. და ახლა ქრისტეს მისია რა იყო? რომ დედამიწაზე რომ მოვიდო და ცუთი სოფელი უნდა ეცხონებია. და ვინ უნდა ეცხონებია? ის, ვინც მას მოუსმინდა და შემეცნებდა. მაგრამ აქ არის ორი რაღაც გამომრიცხველი სიტყვა, რომ მე ცოტა ქვემოთ გადმოხდები. აქ ხო ეუბნება ვინა ვარ მე, მაგრამ ბოლოში ეუბნება არავის არ უთხრათ ეს. წარმოიდგინე, რაღაცნაირი პროცესი. მაშინ უბრძანა თავის მოწაფეებს: არავისთვის გაეთქვათ, რომ ის არის იესო ქრისტე. გარდა უცხოთ საგონები შევარდები, რომ მისი მისია ცხონება. აი როგორც არის,
სწორედ მეორე კორინთელთა მუხლებია, მეორე კორინთელთა მეოთხე თავის სამი მეოთხე მუხლია. ნიკა მოსულია, უნდა გადამშალე პერი უკანაშვილო მეოთხე კორინთელთა სხვა ეს კორინმაში და სხვა მეთ აქეთ იქნება მეორე კორინთელთა სამი მეოთხე მუხლი. და არის ამასთანავე სხვადასხვა ადგილები სადაც წერია რომ აი თუნდაც ეუბნება რომ თქვენ და მოცემულას და ხალხს იგავურათ ესაუბრო. იმიტომ რომ ესეთი ადგილი წერია რომ ბუდაო ძაღლებს ღურებს მარგალიტებს ეს უკვე ცოტა სხვა გაგებითაა. და მე თუ არ შემოგებრუნდა და არ გაქცევ თქვენ თავი მეუთხე აგერა. ახლა ნანაირად მიდი ამ დამაგვარ იმიტომ რომ ამასაც ახალ ცოტა სხვა იგი მაგრამ მართული განმარტება სხვა და ფასილისტები ამას ხონა ერთმართავენ. მეორე კორინთელთა მეოთხე თავის მესამე მეოთხე მუხლები. ხოლო თუ ჩვენი სახარება დაფარულია ახე დაფარულია და ვერ გებულობს ადამიანი წარწმენდულთათვის არ დაფარული. ესე იგი ვისთვისაც არ ვინც არ აინტერესებს მეტი და წარწმენდულია. რომელთა ამ ქვეყნის ღმერთმა დაუბრმა უწმუნო მონება. და ამ სიტუაციაში ხმარობენ ასელისტები მაგალითად, ანუ ეს იეროს მოწმეები და არა მარტო ეს არის ზოგიერთი თვითონაც მართმადიდებლები, რომ ეს არის თურმე ამას უკლის ღმერთი ეშმაკი. უგამი. ქუის მარ არა, აქ ნახე ასელია ამიტომ მოვიტანე პარალელი ამასე და შეგავით. მაშინ უბძანა მათ თავის მოწაფეებს ქრისტეს, რომ არავისთვის ეს თქვა ეს. ვინაც უთი სოფლის მუთი, ღმერთი გამოჩნდა ხორცში. და სიტყვა ხორცი აღე, რომელიც დაუნდა ჩვენ შორის. ესე იგი ქრისტეს ისაუბრა, იოანე პროფეტს ასე განმარტოდა, ფასადებზე სხვადასხვა დიდი მამები, ამ ეპისტოლეს ამ განმარტება რომ ნახო. და ამიტომ არის რომ ღმერთი იმ ხალხს არ უხსნის, რომელსთვისაც დასაბრკოლებლად შეიქმნება მერე ეს შემეცნება. და უფრო საჭიროა დიდი გადავალება. ესე იგი, ღმერთი იმ ხალხს მოყარია, არაძლევს მას, ვინც არ ეცებს. იმიტომ რომ მიეცეს, უფრო მეტად დათელავს. მოინტერესო ხოთ. ვინც ღმერთის მხოლოდ სულს ესმის, ანუ სულიერი ვინცა, ვინც ვისშიდაც ღმერთია. აი კორინთელების უშიშაც ერთია და ვიცანაც მეთი არა იმას ვთვის სიტყვის არ ესმის მოგამი რომელსაც ამ ქვეყნის ღმერთმა დაუბრმა ურწმუნო გონება ანუ ქრისტე მარ დაუყარა ძაღლებს და ღორებს მარგალიტი ქრისტიეს იმიტომ რომ ეშმაკს ქეოეოცნა ამთარი ყოფილი მაგრამ უბრალოდ უკაცრავით ამიტომ დაისა იმიტომ ჩამოვარდა მას და პიდაპის სახარებაში მეწერია ამასოფლის მთავრად იწოდება ეშმაკი და რა მეთოდ და ამასოფლის ღმერთი მხოლოდ არის ქრისტე ერთადერთი რომელსაც ამაქვეყნის ღმერთმა დაუბრმა უწმრო გონება რათა არ გამოუფრთხილდეს მათ ნათელი ქრისტეს დიდების სახარებისა ქრისტესი რომელიც არის ღმთის ხატება ნუ მამისა ესე იგი ეს დაფარულობა ედგორა აქაც მიგვინიშნებს მაგრამ მოდესაც ისევ ამ ადგილს დაუბრუნდები ნახე რას გვეუბნება მე ისევ იოანე უქროპირი და ივიდეთ მე ამას ეს ერთი კუთხით მაგრამ მე იოანე უქროპირას ხოლო იესომ პასუხა თქვა ნეტარ ხარ შენ ხო, სვიმონ იონას ძეო, რადგან ხორცმა დასაცმა კი არ განგიცხადა ეს, არამედ მამამ ჩემმა ზეციე. ფილიპეს ეგონა, რომ ვინაიდან ის უკვე კი მართალია ზეღვთისაა თქვა და აჰა, მან თავის კუი შეიმეცნა ქრისტე და რომ ხედავდა ის მის მოქმედებას და უკვე იმ ხელავზე გათამამდა მოციქული ეუბნა რომ კმარ ჩვენ და უკვე შენო გიცნობთ, მაგრამ მამა გვაუწყდა და გვაჩვენებდა. და
ფილიპეს ეუბნება, ამიტომ რომ მე თვითონ შინაგანს ხედავს ადამიანს ასე. ეუბნება, შენ გონია მე მისწრაფო, ხო და თუ კი მე მისწრაფო, მაშინ მამაც შეგიცნიაო. და გიხილავს იგი უმაშვილი. მაგრამ იოანე ოქროპირი დააძინეს მის განმარტებაში. რომ როგორ შენო მამა არ გიხილავსო, ისე შენ არ გძალო შენ ხილავ. იმიტომ რომ ღმერთი მხოლოდ გონების თვალით იხილებს მის საქმეებში, მის სიტყვაში, რომელიც წმინდა წერილით მოგცა მან ჩვენ. მაგრამ მოციქულთა გამოჩეული პეტრეს ეუბნება, რომ შენ ხარ ეს კლდეო, რომელსაცო ჩემ ეკლესიას დავაერსო. ესე იგი ნახე ნახელა დიდია, მაცხოვრმ ის კერძო, რომ ჩემ ქადაგე მეო არა, ქართალია ქრისტე მის უნად, მაგრამ მოციქულთა ქადაგება, იმიტომ რომ უფრო მეტად არცხვინოს ეშმარი, რომ სწორედ მოციქულთა და წმინდა მამათა ადმოცემას დაფუძნებული ეკლესია, რომელშიდაც სული წმის მადმოსილება ამით იძლევა, ორივე ბოროტება. და მე გეუბნები შენ, შენ ხარ კლდე და ამასა კლდეს აღვაჩინო ჩემი ეკლესია და ჯოჯოხეთი ბიჭწენი ვერ ერეოდეს მას. მაგრამ ეს არის ფიქრო თქვენ მარტო პეტრეს მიმართებაში, იმიტომ რომ ლათინებმა ბევრმა განაცხადა რომ ეს უკვე პეტრე რო არის, ამიტომ არ ჩვენ თავი. და ეს ასე არ არის, იმიტომ რომ თვითონ მერე წმინდა წერილი გვაჩვენებს რომ იაკ როდესაც თუნდაც იერუსალიმში ხება განმართა, ვინაიდან იერუსალიმის პატრიარქი დაიგენი იაკობი, იაკობმა წარუძღა მას და არა პეტრე. ნახე? ამიტომ ჩვენ რო გენეოლოგიაზე ვსაუბრობთ და ვიცხებთ გენეოლოგიას, მაგრამ იერუსალიმის საპატრიარქო გასოს მე თქვენ გაჩვენ და იწყება იაკობ მოციქული. ანუ აი ამ კლდეზე დაფუძნებული ეკლესია იერუსალიმ, რომელიც იაკობ მოციქულის ქადაგებიდან დღემდე მოდის. ასე არის პეტრეს დღემდე, როდის უწმეტელობა და მერე სადღაც. ასე არის დაუშვათ ანდრია მოციქულისა დღემდე და სხვადასხვა მოციქულისა. და ჩვენთან ვინაიდან მოციქულმა იქადაგა ანდრიას, იმიტომ ამიტომ სამოციქულო ეკლესია ამის გამო გვეწოდება ჩვენ. მაგრამ როგორც უკვე სახელმწიფო რელიგიად რო დაფუძნდა ჩვენი, ამითი მერე ვიწყებთ ჩვენ და უკვე ეკლესიას თავის სახე მიეცა სახელმწიფოებრივად, ამიტომ ვიწყებთ მერე ჩვენ უკვე ამას უკვე მეოთხე საუკუნე ძირითადად დასვენებთ. და მოგცემ შენ ცათა სასუფეველოს გასახებს. რასაც შეკრავ მიწაზე, შეკული იქნება ცაში. ხოლო რასაც აღხსნით მიწაზე, დაახსნილი იქნება ცაში. ანუ ეკლესიას ის ძალმოსილება მიეცა, რაც არ ქონდა ძველად მას. ანუ მას არ შეერო ადამიანი, ან შეკრულიყო და ან გახსნილიყო. მას არ შეერო ადამიანს ვეთქვა, რომ შენ აი ეს ეკლესია გაცხობს. იმიტომ რომ ძველი აღთმის ეკლესია მხოლოდ მზადება იყო, რომ ქრისტეს შესაბამისად. ყველა დიდი მამები, გარდა ენოქისა და ილიასე, რომელიც იქნა აღტაცებული ზეცად ღვთის მადმოსილებით, დანარჩენი ყველა ჩავიდა ბნელეთზე და წერია ამბობს დავითი თუნდა ფსალმში: ჩავა სული ჩემი ბნელეთს და არ მიმოტევს უფალ დაღმილებას. ამიტომ ეკლესია ყოველთვის დიდია, წმინდა, მაგრამ ის მადმოსილება, რაც უკვე ახალი ათმის ეკლესიამ შეიძინა, ანუ ქრისტეს სისხლი გამოხსნა, ეს ძველი ათმის ეკლესიას არ ქონდა. და ამიტომ გვიწერია ჩვენ, რომ მოსეს ტახზე დაჟინენ წიგნობარი და ფარისეველი. ანუ ის მადმოსილება გვარიყო სული წმინდის მთლიანად ტაძრად ქცეული და გარდა ამიტომ იყო, რომ ეშმაკმა მოახერხა წიგნობა და ფარისეველების ხელით დაიპყრო ძველი ათმის ეკლესია. და მოძღვრება ღვთისა ადარნას და კასანო ეშმაკთა შთაგონებით უკვე ადამიანთა პირველი მდე დაიყო. ხოლო ახალი ახტის ეკლესიას ბიწერია. ხო დღეს იბრძვის მავანი ეკლესიისა და მის პატრიარქის, როგორც პეტრეზე შეიძლება ვთქვათ, ასე პატრიარქის ლოცვაზე და ქადაგაზე დაფუძნებულია ეს ეკლესია, ხო? მაგრამ ჩვენ ვიცით და მუგეშინის სემა გვაქვს სულიც მიხოცებული და ფისით. ხო, ბჭენი ჯოჯოხეთსა ვერ ერეოდეს მას და ვერც მოერევა.
ამიტომ არის რომ ბიჭო შენ უკვე იცი რომ ამ ეკლესიაზე ძლეველი არ აქვს, ამიტომ რომ ეს ღმერთია მისი მოსაჭე და მართველი მისი კეთილი წმინდა ადამიანებისა, ხო? აი, დემთავრებისა. ამიტომ საგარმიხ ისა უნდა შეკრიბო, სამუდამო ჯოჯოხეთი რადგინე ერთეული ცხოვრება, ხო ერთხელმა წახვიდე. მაგრამ განსაკუთრებით ცოტა ეს მუხლი მეოცე, სპეციალურად შემოვიდა, იმიტომ რომ მაინც კი მართალი არ ხონდა მოცემული და შეიძლება შეგვატარა ეს არნერება, მაგრამ მაინც არ შინაგანმა მითხრა და ხედა ას, რომ მე ძალიან მაინტერესებდი ეს ადამიანი. და რომ თავდება ეს, მე იწყებს ასეთ: მაშინ უბრძანა თავის მოწაფეებს არავისთვის გაეთქოთ, რომ ის არის იესო ქრისტე. იმიტომ რომ გაგიკვირდება, თუ კი მაცხოვარი განუმარტავს მოციქულებს და ეუბნება და უხარის, რომ პეტრეს სხვა და ამის გამო უწოდა მას. და მაშინ რატო უბრძანებს მას? ან სანამდე უბრძანებს მას? ეს არის რომელიც ძალიან მაინტერესებდა იოანე ოქროპირი ასეთ რამეზე ბრძანებს. ქრისტე ჩვარცმამდე იმიტომ უბრძანავდა, რომ ეშმაკს ერთიდან მეორე უკიდურესობა შეგადაექტო ადამიანს. იმიტომ რომ ადამიანებს რო გაეშინა არსები და თვით მოციქულებსაც კი, ამიტომ რამოდენმე ძლიერი მოციქული გამოარჩია, მხოლოდ ძლიერი მოციქული, რომელსაც ფერისცვალების მადლმოსილება აჩვენა, მისი გარდამავალი დიდება, იმის გამო რომ კიდევ ჩვარცმის დროს გაეძლიერებია. ამიტომ აჩემ ხალხ რო ისე გაიბნეოდნენ, რომ ვეღარ მოუყვნენ თავს ერთმანეთს და ეკლესია დაიშლებოდა. და ამიტომ ნახე რა ხდება. ეს ქადაგება მოხდა უშუალოდ გაგრძელება, რომ ქრისტე როდესაც აღდგომა მოხდა იმის შემდეგ, როდესაც უკვე ქრისტე ეცხადება და აარსებს ეკლესიას. აბგე და აი მე უკვე ხმამაღლა ქადაგებს მოციქულები, რომ ქრისტე არის ღმერთი, მესია, ყოველივე. რატო? იმიტომ რომ ჩვარცმა უკვე დამაბრკოლებელი აღარა, რატო? იმიტომ რომ აღდგომა არის. და ჩვარცმამდე რომ ეს ქადაგება ასე მასიურ სახით წასულიყო, ჩვარცმის დროს, როდესაც თუ გაიგებ ეს ღმერთია და ვერ გაიგებ და როგორ ღმერთი ჩვარცე, როგორ გააკეთე ადამიანებთან ეს ქადაგება დამაბრკოლებელი გახდებოდა, იმიტომ რომ ახლა თქვენ გონებას ჩაუგდი, რომ ღმერთი და ჩვარცი, იმიტომ რომ ეს არის იმ ადამიანთა კატეგორია, რომელსაც ზედაპირულად იყვნენ თუნდაც იმდეველნი, მაგრამ დაშინა არსებით გონებათ ისინი არ იყვნენ წოდობილნი წმინდა წერილს. ამიტომ მათ შეიქმნა ეს დასაბრკოლებელი. ხოლო ის, ვინც მოინ აი ინტერესიანი იყო ადამიანი, დაიდაუშეთ როგორც სიმონი იყო, ანა იყო რომელიმე, ხო? იმგეც კი ვერ დააბრკოლებთ, რომ მათმა წერილი იცოდა, იქეც იცოდნენ ძველახმაში, მაინც მინიშნებით, რომ ჯვარცმა უნდა მომხდარიყო, უფლობა იყო მის ბეჭებზე. ეწოდება საგულებრ ფოწერია, აი ყვართასე და წილი ხელნი ჩემი, აი ლახო გამშვალებსე და ფერცა უგმირე, ეს ყველაფერი ეტაპობრივად წერია, მაგრამ დიდი გონი ერთვალი უნდა, მაგრამ ამიტომ არის, რომ ეს მინდა წერილში უფალი მიგვითითებს, რომ ყველა სიტყვას თავის დრო აქვს, რა დროს რა უნდა თქვა. არა მარტო მას მიგვითითებს, არამედ ჩვენც როდესაც შეხედავ ადამიანს, თუ კი მას არ აქვს, აი როგორ ჩვენ ახლა ხო მისია ევანგელიზაცია და ქადაგებელი, შენ თუ პიროვნებას შეხედო, რომ იმ ადამიანს არ აქვს შენ იმის დატევების უნარი, რომ მან გააშინაარსო დოგმატური საკითხები, არ უნდა ელაპარაკო. მას ეკლესიის ისტორიაზე და ასეთ პროცესებზე უნდა ისაუბრო, რომ ჩვენ აი წინა ლექციარასავე თუ ჩავატარეთ აქ, ხო გასულ. აი ესე თემას უნდათ, რომ ვერ გაიგებს, დასაბრკოლებელი შეიქმნება. ამით პირიქის ეს საკითხები ისარგებლებენ ამაზე. ეხლა აქ არის ახლა მეორე მოხდი, რომელიც მოგვეცა ებრაელთა მეათე თავის 25. და ნუ დაუტევ ჩვენ შესაკრებს, როგორც ჩვევია ზოგიერთ ზოგზოგს, არამედ შევაგნოთ ერთმანეთი და მით უმეტესი, რაც უფრო მეტად ვნობთ, რომ ახლოვდება დღე იგი, რომელ დღეზე მიდიდება მეორე თვის. ამგე
ну დაუტევთ ამ შესაძლებლობას. ახლა ვიზე შეიძლება ვთქვათ ეს რომელიც არის ძირძველი რომელსაც უცად ეს გენეოლოგია გვიქადაგებს რომ ეს ძველი ძირძველი ქრისტეს მიერ დაარსებული ეკლესია რომელსაც ფესვები მე ვარ ახერასავს მოწყვარი ანი და ოე დასაწყისი და დასასრული აპოკალიფში მითითებს ამას ესე იგი მოწყვარი არის დასაწყისი და დასასრული ეს არის სწორედ ეკლესიის სახე ეს არის რომელიც ჭეშმარიტი ღმერთია და რომელსაც უნდა რომ ადამიანს აი გაშინაარსებით მესმოდე ჩვენ მეთანხმობა აკარეს მეთერთმეტე თავი პირველის მე ვარ ანი და აი პირველი და უკანასკნელი რასაც ხედავ და წერე წიგში ესე იგი ყოფილა ქრისტე და ამიტომ შეც უნდა ნახო რომელი იყო პირველი ამ მოციქულთა მიერ დაარსებული ამიტომ ნუ განშორდები მას და რომელ განშორების დროს გეუბნება რომ იქნება მათე სახარება ლუკას სახარება ძალიან ბევრი ადგილები ჩვენ მივითითებს და ჩვენ ესეც ყონდა წინ წანაკითხე წაკითხული რომ იქნება დევნა და იყო ეს დევნები. ეს დევნები იყო პირველი პერიოდიდან მოციქულთა ცხოვრებებში და სასაფულია ეს. თქვენ ნახეთ ყველა მოციქული ჯვარცმუნია, ასე ვთქვათ, ქრისტესე წამებული არიან. და არა მარტო მოციქულები, ამიტომა ძალიან ძლიერია ჩვენ თუნდაც აი ყოა ჩვენი კალენდარი, აი ჟამი ყოა ჩვენი სადაც თელი არ არსებობს დღე თვენი, ამიტომა მოციქული რომ ყოველ ეპოქას ყველა დროს თავის მოწამეებს. ამიტომ წერია ჩვენ ვართ მისტიურად ქრისტეს ასუთაგანი. რომელიც ზეციურ ეკლესია უნდა აშენდეს და ეს უწმეტელობა ჯაჭვი არა მარტო ხელდასმით მოდის როგორც სასულიერო პირზე და უწმეტელობა მოედინება პატრიარქებმა დემთავრთულ სამგლოდასი. არამედ ეს წმინდათა ქრისტესათვის წამებულთა სახელები აწერილია ყველა აწერია ყველა ეპოქაში და ყველა დროში და როცა ძალიან დიდი დევნა იყო და აი დაუშვათ რომ აჰა ახე აგერ რომში იყო და ისე მოხდა რომ თითქმის ბევრი დევნა არის ისე ლამის ეკლესია და უკვე ხელახლა აღორძინება დაიწყო აი მიგვითითებს ეს მუხლი ну განშორდებით. აი, მიგვითითებს იმას, როდესაც სხვადასხვა სექტანტები შემოვიდნენ, ანუ სექტაკი არა განგომილებები დაიწყო ეკლესიებში მაგათ, ხო? ამის გამო იქნა ამართული სოფლიო კრებები მაგათ. განსაკუთრებით ბოლო ჟამზე, ბოლო ჟამზე არის ყველაზე დიდი ბევრი სექტები და მწვალებლო განგომილება მოხდება ბოლო ჟამზე. ამიტომ გვაფრთხილებს უფალი, ну განუდგები, ვის ну განუდგები იმ ეკლესიას, რომელიც იყო ძირძველი. არა ის რომელიც ახლა არის, ამას ზოგიერთი სექტატები თვითონ თავის წარმომადგენლებს ეუბნება, რომელიც უნდა რომ გავიდნენ და შორდებიან ამ იმას აქვე თავის სექტის წარმომადგენლებს და ამას უკითხავთ თურმე. არამე სინამდვილეში ეს არის ძირძველ ეკლესიაზე საუბარი. ნუ განუდგები შენ, ნუ განუდგები რა თუნდაც შენ რომ დაინახო სახე იუდასი. ნუ განუდგები შენ თუნმე დაინახო რომ ვინმე ფარისეველი წიგნობარია, თუნდაც ეკლესიის სიღრმიდანაც რომ ვისაუბრო ჩვენ. რატო? იმიტომ რომ მაცხოვარია თავი ეკლესიის. ამგე ვერცა ტანჯო, ვერცა წამება მოასავოთ ვერ გამაშურებს ქრისტეს. და ჩვენ უნდა გვესმოდეს ეკლესიის მნიშვნელობა და ფუნქცია. რომ ეკლესია წერია მე თუ დევნენ მაცხოვრებს თქვენ დევნიან, მოვლენან დღენი. როდესაც ჩემი სახელი გეგონება თვით მაგერა ვითომდა ქრისტეს სახელთაც ქრისტიანთა დევნებს დაიწყებენ. ახეთ ახლა გამრავლოთ მესამე. თეორე პეტრეს პირველ უცის უძნეთ. ესეც იძოდეთ თავდაპირველად რომ წერილი არც ერთი წინასწარმეტყველობა თავისის არ განიმარტება. ვინაიდან წინასწარმეტყველობა არასოდეს კაცის ნები წართქმება. წარმოთქვა იდნენ მას ღვთის წმინდა კაცნი
და ეს რატომ არის ახლა ეს უხრი მოპამილი თქვენ დაიგოთ. იმიტომ რომ ივანემ ძალიან კარგი ადგილი თავის ეს ივანეს ნაშრომი არის, რომელიც მე შეეცემეთ მე ამ მიგეთიდან და მოაკეთ. იმგარი აქ ასეთი რამე გაკეთებული რასამომენ თავშად მართმადიდებული და რასამომენ ეს მიმდებრები. ამ მიმდებრებს თავისი საგუშაო პოსში 2017 წლის თებერვლის გამოცემა არის. თავის ესე იგი მე-12 აბზაცში, მე-12 ესე იგი ამ საგუშაო პოსკის უწერია ასეთი რამე, ნახერა თავის თავს როგორ ამხელინი ეს. ვიც ხელმძღვანელობს დღეს ღვთის ხალხს, ესე იგი ასეთი 12 აბზაცში მოდი თავი დავიწყოთ. 2017 წლის თებერვლის საგუშაო პოსში სასწავლო სტატია სათაურით ვინ ხელმძღვანელობს დღეს ღვთის ხალხს? მე-12 აბზაცში მოცემულია შემდეგი აზრი. ხელმძღვანელი საბჭო არც თვითშთაგონებულია და არც უშეც თომო. თავისთან როგორ ახლა? თუ თვითშთაგონებული არ ხარ და უშეც თომო, სადმე დიხარჩებდა? რასმე გადაგები? ამიტომ ეს უნდა იცოდე, რომ მათ სისულელებს, აი ეშმაკი დაცმი დამცინავებულიანი ბოლოჯებს, ეს არის ზუსტად. ამიტომ მან შეიძლება შეცდომა დაუშვათ. ეს აზროვე რამეში რომ თავის იგი რომ დაიჭიროთ მოატყუო, მე რა მოხდა? აგი რა ჩვენ გავთქვი შეიძლება კაცი და შეცეს უთუბოს. თუ შეცდომა მოდის და რაღაცა რა უფლება აქვს მოდის. იმიტომ რომ ჩვენ პირდაპირ ბევრი ადგილებია, სადაც კიდე ძვლი არ თქვა, კიდე ახალი არ თქვა, ჩვენ ხომ პირდაპირ ვამოთ ესა სულიწმის მიერ დადგენილი ნალო ამ ესა დოგმატი, ანუ უშეცდომო. ეს არის თეორია, იმიტომ რომ ღვთისშთაგონებითა. და ნახე ჯერ ძველათმაში რას ამბობს? დაიყო უფლის სული ჩემზე და მეორე წერია და უფლის სიტყვა გამოეცხადა და მითხრა უფალმა მე. აი და გამომიყვანო მე, ესაი აიყვანა უფალმა ჩვენა და მისი ეს რაკვე საკუთხოვს იმდან აიყო, რაკვეც უნდა განწმინდა უფალო რაუნ რაცაც უფალი აუწევდა და აჩვენებდა იმას საუბრობ თავისას არ საუბრობდა. ამიტომ იყო ის უცოდვე, ასე უცდომილი ესერილი, წერილი. ანუ ისინი თავის ამეთ ისტორიას კი არ ფნიდნენ რაღაცას, ანუ რაცაც აუწევდა იმასვე საუბრობდნენ. და ასე რომ წმინდა წერილი ამას მიგვითითებს, რომ ყველა ეს გარდამოცება და თუნდაც იოანეს აპოკალიფსის რო ეცხება, აი ხო ახლა გადაშენება აპოკალიფსი შეიძლება გვეცხება კი. გამოცხადება იესო ქრისტეს, რომელიც მისა მას ღმერთმა რათა ეჩვენებია თავისი მონისათვის, რაც უნდა მოხდეს მალე და უჩვენა კიდეს თავისი ანგელოზის მოვლენების მონას თავისას იოანეს. ესე იგი, ჩემი თქმით არ გეუბნები. უფალმა ანგელოზი მოვლინა, აიყვანა, აჩვენა და ის დაწერა. ამით რაზე შემოხვდა? ამიტომ ჩვენ რო ვამოთ მაგალითად, რომ აი რა შეგავსება თუნდაც მართლმადიდებელი სწავლება აღმატებული, აი როგორც ამას უწერია პიროვნება, აი როგორ პაპიზმი დღესო, პაპიზმი და უცდომელობა, ეს ყოველად მიუღებელია. ერთი პიროვნული გაგებით უცდომელი იყო მართლა. მაგრამ ჩვენ ვამბობ კრებული, როცა აი წმინდა მამათა მაგათ სოფლიო კრებები იყო, ამიტომ კრებულის დადგენილება ყოველთვის აღმატებული იყო ამა თუ იმ რომელიმე წმინდა მამათა გადმოცემაზე. თუ კი ამას კრებული არ დაადგენდა, ამიტომ თუ კი ის ღვთისგან იყო, კრებულის მას დაადგენდა სულიწმინდის მიერ, ანუ წმინდა მამათა კრებული. ხოლო ეს იცოდეთ, რომ უკანასკნელ დღეთა დადგომისას მოიწევა ბოროტი ჟამი. ესე იგი, ბოლო პერიოდი ბოროტი ჟამი იქნება. ამიტომ როგორც ყველა მოციქული ამას გამიმართოს, განდგომა ეკლესიიდან. ამიტომ ეს ადგილიც ზუსტად ამას შეეფერება, რომ განუდგებია და შენ ნუ განუდგები ეკლესიას და კრემულს განეშველები. ამგეთ რადგან კაცნი იქნებიან თვით მოყვარე, აუგუდი. თვით მოყვარე ადამიანი ღმერთს არ უყვარს. იმიტომ რომ თვით მოყვარეობა ახადა ანგელოზია შმაკი. მაგრამ ვერცხლის მოყვარე იუდა აცხორის გამცემი გახდა და თავის თავი ჩამოეკიდა საწამო, თავს თავს ამბობ.
ქედმაღალი ამპარტავანი მოგმობელ ესე იგი რა როცა ამპარტავანი თვითონ მოგმობელი და დედის მამის გურჩები ეს დედა მამა პავლე მოციქულიანო თუ კი გჭირდებო ხორცელი მშობლების უფრო მეტიცო სულიერ მოძღვრების მოსმენა ესე იგი ხორცელი მშობლებზე მეტი პასუხი მოგეთხობა სულიერი მამის წინაშე როცა თავხედობ ადამიანი და უსიყვარულო შეგავს ვინც არ უნდა იყოს აი იმიტომ არის იმიტომ რომ შენ დედათა მამათა მადლით გადმოგეცა ეს ჩვენი წმინდა წერილები იმიტომ რომ ჩვენ ადრე შემოხალო სად იყო მარტო ეკლესიებშიც და ზოგიერთ ეკლესიებშიც არისო და უშათ ისეთი ძლიერი ბიბლიოთეკები და რომ ადამიანის შემეცებს მარტო ოთხი თავი იყო ხანდა ტრაპეზზე მეტი არ ქონდა ხალხს რომ ძველი ახალს არის სოფლები ისე იყოს და 20 წლედი, 2 წლედი და ეს ყველა სასალო ეკლესიასთან არსებობდა. ეკლესია ზუსტად სახი ჰქონდა დედა, დედა ეკლესია ამიტომ ძალიან ძლიერი. რომ ყველა სასწავლებლები დღეს რო უნდათ რომ ეკლესიის გარეშე გააკეთონ და ეკლესიასთან არსებობდა ყველა სასწავლებელი. ქართული ადამიანს ისე უყვარდა ეკლესია და ამიტომ ეკლესიას რო თავის როლ და ფუნქციას რო ხატავდა ქართული ყველას თავისი რიდა გზავნობა ჰქონდა სასულიერო დასისმება. იმიტომ აღხდებოდა საბაგანათება, აღხდებოდა აღზრდა ადამიანებისა. გაგგებ? და როცა აღზრდილნი იყვნენ, მშობელნიც თავისთავად გადმოცემები ხშირად ხდებოდა მშობლები როდესაც იზეპირებდნენ ამა თუ ლოცვებს და ამა თუ თუდაც მე ესენი განუმარტავენ თავის შვილებს. და ამიტომ უფალი, მოგედავ ცნებები როცა მოგცა ოქსა იქნება ზუსა პატივეც მამასა და დედაში შენს რაცა ხეგძელი იყო შენ და პავლე მოციქული ზუსად ამას დაგეძეს არა მარტო ხორციელი უფრო მეტი სულიერისა და დღეს როდესაც უფრო მეტი პროცესში შემოვიდა რომ ადამიანს რომელსაც სულიერი მდგომარეობა არ აქვს და უცბად დაგვეყარა ჩვენ ამდენ თქვენ აგონია პროტესტანტებს დამძალებს, აი ესე უყოვა და გული რამდენი სტოლკომში დამდენმაშე სახარებები რო გამოცე? და რა გამოიწვია მაგრამ თვითნებობა ადამიანში, თავის ქვით განმარტებები დაიწყეთ. და თავის ქვით განმარტება მშვენს სექტორი აზროვნება დღეს. არა მამის წყაროებს მოუსმინენ. რომელსაც თავიდან თავი განმოდიოდა. არა პოლოჟენ გამოჩენენ თუ ანტიქრისტეების რომელსაც ეწერილი აგერმივითითებს ჩვენ. დედმამის ურჩი უმადლონი და უღირსი. კაც მოძულენი. იმიტომ რომ მე არ მგონი კაც მოყარების გააკეთოს. რაც დღეს ზოგიერთი მავანი ჩადიან. გულღძონი. გაბეზღა მაბეზღარნი. აღვირ ახსნილნი გულმხეცნი იმიტომ რომ მეტი გულმხეცობა რა გიდა შენ როდესაც ცდილობ რომ შენს მამას აუშვა დღეს ვაიღო რომ გინდა რომ გული გაუყორო ყველაფერი იმ საზრობას იყვი რომელიც კაცთა ყურს ქედა თვითონ რაც ეშმაკს არ მოფიქრე ეს გინდა მე ვიყო შენ და ეს ყო სიკეთის მოძულენი აკეთეთ ყველა ხოროდება რასები სიწმინდებს და სიკეთე არ მოთმას. იმიტომ რომ ამ სიწმინდეს მოქმედი სიკეთე ცხონების გზა. ამას გიხშავ შენ. თვითონ არ შედიან და შემოულწაც. არ უნდა რომ შეუშო. გამცემნი, თავხედნი, ზვაუბარნი, უფრო მეტად განცხრომის მოყვარული. ამას ისეთი პიროვნება ჩადე, რომელიც განცხრომას მიჩეულია და თავის ლას რაღაცა ტოვებ თავის კუი და ეს არ მოწუთ ამას ერთად. ვიდრე ღმთისას, ვიდრე ღმთისთვის ყველაფერ გადათოს. კიდა იუბის ხურებო ნახე და კიდა ჩვენ აღმშეთი რომ წმინდა ესტატე პლაგედასის ცხოვრება წავიკითხეთ. კიდა მისი და სხვა ცხოვრებები თვის გულისათვის. აა ესე რას და პატარა ნებს რო შეერჩოს იმას აკვირდებიან. თუ თავის კერპი აქვს და ის და შეიძლება მოსაჩვენებლად ღვთის მოსაობის მსახურნი თუთის მოსაობის მსახური მაგრამ მის ძალისაგან განდგომილნი იმდენ რომ შენ თუ ღმერთი
ხედავ ის თუ სიყვარულებაში შეგეშინდება მე და შეშიც არ გააჩნიკაც მადგან შორს დაიჭირე თავი ესე ყველაზე მეტად ასეთებს გეშინდეთ რადგან ამათგან არიან ზაკვით რომ იპარებიან სახლებში დააცნობენ ცოდვით დამძიმებულსა და სხვადასხვა ნებებში შეპრობილ ქალებს განსაკუთრებით ქალებს რატო პირველ ეშმაკვის არ მივიდა ევას რატო იმიტომ რომ ევამ ცნება მიიღო ადამისგან ადამა ღვთისგან და ღვთისგან გადაცემული ფუნქციი არის ამა კაცისგან და ამან თავის ქმარი აი გასავს როცა ქმართან ვე ამიტო იტყევა ადამიანის სულიერობა და დღესაც სექტებში და თუნახო და სხვადასხვა ამბოთქალებთან ძალიან ბევრი სახლებში მოიპარებინ ამ დედაკაცებს უფრო აცდუნებენ უჩნი როცა არიან და თავის რაღაც ინგენში და თქვენ უნახოთ ძალიან ბევრი თუნდაც აი დღეს სექტა იგივე გაცვეს ფერი ნიკოლოზი და ასეთები როა ქალები კაც ვენახოთ აცი ეთეულებმა ქალები ასული ასო შეგეცუდებს ხალხი ერთავად რომ სწავლობენ და ვერაგზიც კი ვერ აღწევენ ჭეშმარიტების შემეცნებას თვითონ დღედაღამე უკავიათ ხელში სექტანტებს წმინდა წერილი მაგრამ ჭეშმარიტებიდან ვერაც ვერ მიდიან პირიქით უფრო აღმოვიდნენ თავის შეცდომას როგორც იანე და იამბრე უპირისპირებოდნენ მოსეს ვინიღნენ ხა იანე და იამბრე ესენი ისინი რომლებიც ეწინააღმდეგონ მოსეს რომელიც ხელთაც მეთმა იუდეველები ხილული თვალით რომელიც თვითონ მათ ხელს ქონდა ნაშვილები გამოიყვანა უდავნოს ტყვეობიდან და მეთმა მისი ხელი იმდენი სასაურდას ეცედა მანან დააპურა ყველაფერი დააბუდგენ და ესენია რომელსაც უთხრა მე უფალმა მოსეს რო გამოწიე მოსე ბანაკი არა გამო მოსეს კიდევ ეცოდებოდეს არა გამოწიე შენი ხალხი აქეთო ისინი ცალკე დააყენეო და რისხვა აღატყდა მათზე და ერთადგა წერია გასკდა მიწა ცოცხლი ჩაიფარენ დედიან წულიანა წერია და შთანთქა და მეორე ცეცხლი მეორე დააღო მიწა პიდა ჯოჯოხეთა ამოვარდა ცეცხლიო და შთანთქა ისინი მეორე ადგილსაც წერია აგე როგორც იანე და იამბრე უპირისპირებდნენ მოსეს ისე ესენი უპირისპირებდნენ ჭეშმარიტებას ჩვენთან ვინ არის ჭეშმარიტება დადგენილი იქ მოსე აქ ილია ამიტომ პატრიას პატრიარქისეული მას ინგლისურ შოვნებს ეგეთ უკავ თქვენ ახალ მამამის რო ქონდა და ილია მეორე მოსვლის წინა ძალიან ბევრი ხალხს დაწოვა ესე იგი რა ვინც პატრი კიდე გეუნები დღეს ვინც ილია მეორეს აროსმეს ის აროსმეს ქრისტეს და თავისთავად მომხდეს. ტერსაროსული მომხდეს. ტერს. და ფრმა უნდა იყო იქ რო ეგვიპტის ხოვებიდან გამოიყვანა. აქ ამ ჯურღვილიდან გამოიყვანა მეთმა სადაც ფაქტიურად სუდარა გადაფარებული როგორც მომები ამბობენ. ჩაბარდა მას ეკლესია. და მეტი ბრმა რა უნდა იყო? ამ უფთვების პერიოდის, ათეიზმის პერიოდის, ადევნის პერიოდში მეთმა მისი ხელი მოგიყვანა, აგაყვავა ეკლესია მონაცემები აშენდა. შესაძლოა მართლაც რომ მე პირადად ჩემთავზე ვეთქვი რომ მართლაც თუ სიში რომ დაურბოდიდა, ბოდიშდა და არ ვიცოდი არაფერი და ხალხი რომელიც საკუთარი დედის გინებიდან მეთმა ღვთისადიდებელში მოიყვანა მისი ბაგებით, ამაზე ვიგაცო როგორც იანე იამბრე უპირისპირდნენ მოსეს ისე ესენიც უპირისპირდნენ ჭეშმარიტება გონება გააღწნი კაცნი სარწმუნოებაში უმეცარნი მაგრამ ბევრს ვერაფერს მიაღწევენ ეს უკვე იცოდეთ ასეც ამას არის ბევრს ვერაფერს მიაღწევენ რადგან ამათი უნრება ისევე ცხადი გახდება ყველასათვის როგორც მათი მოგანოგა შეცემა რომ წმინდა წერილი გეუბნება ძალიან მალე მათი უგნურება და ის დღეს რომ რუსთავი ორია და ზოგიერთ ძალები ყველა ესენი დადგება დრო ესენი აუმხედებიან მათ
ეს ჩემს სიტყვარა. იმით რომ საქართველოში ყველაფერს თავისი დრო აქვს. ამას უშობს უფალი, იმით რომ კიდე გვენები ესაა ჯვარცმის პერიოდი, ჩვენ როდეს გადადა ჩვენი პატრიარქი, იმით რომ დევნის შევიწროვის გარეშე გვიგვინი არ მოდის და ეს ეშობა ჩვენ და ჩვენ პატრიარქზე, იმით რომ ინა ჩვენ არა ჩვენ როგორ ვართ. ჩვენი ბედი წდება ეხლა, საით გადაგადაქანდები, საით წახვალში. არა მარტო სექტატებზია საუბარი, შემოწყო არამედ აი აქვს, სადაც ყველაზე მეტად არის და სადაც იქეთნის ნაშერნიც ეფუძნიან დედას ეკლესიას. ამიტომ დაინახავ ჭეშმარიტება და არგინა დაეგმო თავი. დაადგები ცხონების ზაზე. არგი და შეთავ დაადგე. ამიტომ მეთმა დაგლოცოთ, მეთმა გაგახაროთ. მამა, ჩვენ ოჯახთან. მე გიტყვი. აი შეგაგონებთ იმას, რომ თქვენც გთხოვთ მიიღოთ მონაწილეობა ამ ჩარტებში. თუკი ერიდებათ მოსალიდებელი არაფერი არ არის, იგი ასენ მოსვლა. იმიტომ რომ მე პირადად ძალიან მეური რამ შევიძინებ, ძალიან კარგი არის, ძალიან კარგი. არა მარტო სულიერი მოწყვა არ არის, ეს ერთის ადამიანები თავიცანი, რომელიც კიდევ გეუბნები ყოფილი რასისტები იყვნენ, მაგრამ ღვთისაიდან განგება ჩვენ ვერ გავიგებთ. იმ სიღრმეში რომ შევიდა კაცი და უფრო მეტად ჩავწერ, რაღაც მოვიდა უფრო მეტს წოდომას გვაძლევს მე რეაქე ჩვენ ამა თუ იმ ძალების შესახებ. და ვებედოთ, მე ჩვენც ვეცადოთ აი ჩვენთან ეკლესიაში, როცა აქ მოხვალთ ყველა, ხო არის დილის ლოცვებში ბოლოს უარ ყოფილი მართვა სარწმუნზე და მერე ლოცვებსაც ქვე დაწერილი და კი ქვამა დავითვალიკი და ალბათ გადმოვსიმ ბოლოს სახეს რომ მივიღებით და იმ ლოცვასაც ჩვენ ჩავთავთ აქ ჩვენთან ყოველდღე რომ ვიკრიბებით და უარის ყოფილი მართვა სარწმუნზე და ლოცვა რომ არის ეს ძალიან თხოთ რომ ჩავა მას თქვა ამ ჩვენ სამონებს კითხულობთ კი და სახარებას ვიკითხოთ რომ ამ ლოცვას მე თავის შედეგი ქორს გამოვის. ან მეთმა დაარსო რამე შეკითხები ხომ არ აქვს? ის თაზე გვიჩვენებს სამი ასეთი კარგი მოციქულები არა. მისი საფტერი ძირითადად და იაკო კონკრეტა არა ისე და სხვა მოციქულებიც რატო გამოარჩინა მითი დაერთო ამას რომ გადამაიც ეს სამი უნდა გამოიჩინა. ჩერეთი რამია ეს სამი მოციქულია, ედგვარად მერე ამ მოციქულების მოციქულად დადგინება გამოვიდა, ასე ვთქვა და მერე ისაც რადონია კი მიზანშეთ აძლევს მეტი შესაძლებლობები და გვწერია ჩვენ. თავის ნიჭის და შესაძლებლობის მიხედვით მეტი გვაძლევს ჩვენ. ხო არის აღარ ამეჩერება მე დავუშვათ 150-ია, ხო იმას ფეური აქვს ჩემზე მეტი მოციქული, თუ ის იტევს. ამიტომ ასე ვთქვა მეთი ვისაც რაში რა ნიჭი აქვს იმას აძლევს და ამიტომ მოციქულთა შორის რომელსაც შეეძლება დაეტია ისე რომ ან ამპარტანობის ან განკითხვაში ან შურში ან რაღაცა უფრო მეტად არ გადასულიყვნენ ამიტომ არის რომ მათთვის არის ეს მოციქული. ხო არის იოანე ღვთისმეტყველი მითუმეტეს ყველაზე მეტი ჭაბუკი იყო მაგრამ მისი წერილი უნდა ხო გასაოცრება რატო ყველაზე კეთილი ყველაზე მეტი დათმო თავის ქალწულების სიჭამოგე და შეულდა მეც და გონებრივი სწრა განავდა. ახლა ყველაზე დიდი რა არის? უფროს უმცროსის გაგება ქონდა. იღოთ იმისა, რომ გაიქცა იოანე, რომ და პეტრეს და იოანე ახალგაზრდა გაასრო პეტრეს და მაგრამ გამოქვაბულთა რომ მივიდა ნახე რა ასნიშნავს. კი არ შევიდა წინ პეტრე უპირატესად თვლიდა ეს თამდაბალი იყო იოანე. თამიტო იყო აღმაღლებული ძალიან თამდაბალი და დაიღო და პეტრეს და როშევი და პეტრე მერე შეყვა. ახე? უფროს უფროსის გაგება, რომ ასაკით ის უფროსი იყო პეტრე. მაგრამ პეტრეც რამხელა თავი არის მოსიყვარული თვისა და ეს საიდუმლო დაინტერესა პეტრეს. ის გარა მე იოანეს უფრო მეტი ქალწულების სულს ხედავდა. ამიტომ უყვარდა ღმერთს ეს სწორი განჯის უნარი ქონდა მოსიყვულებს გამგე. და ამიტომ ვისაც უფრო სიძლიერე ქონდა სულიერი ისინი ჩართულა. ეს საიდუმლო პრობლემა ჩვენ არ ჩავდებით. არ გერმა შეყარებელი. ეს ინტერესებს განსაზღვრა. ფუიცი და ხამაჭურს. ის და შეკვის ამაჭურს. ხო, ძალიან მარად ისე კი ცოტა ჩვენ გამოვჩა იქანა. გახსნა შეკვის ძალაუფლება.
ძველად მის ეკლესიას გახსნა შეფესუფლება არ ჰქონდა. ანუ მას არ შეულოც 1000 საცოფეოში ერთხონება თუ არ შეულობა რომელ გახსნაზე შეფრაზე იყო საუბარი. ამიტომ ახალი უკვე ართმის ეკლესიას ჩვენ მოგვეცა რომ აქ თუ გაიხსნება ადამიანი ამა თუ მცხოვრის გამო 1000 საცოფეოზე და ანუ აღსარებით და შენდობი და შენი სინანული უკვე ეს ცოდვა შეგვიდო და აღართები მე მონა და ამ მონობიდან გამოყავხარ ეკლესიას და ამიტომ მონა არ შეიძლება იყოს თავისუფალი და მონა არ შეიძლება იყოს ძე. ამიგე მონა არის მონა და ძია ძეობა თავისუფლებს ადამიანის მონობისაგან და ამიტომ ეს მადმოსილება მეტყვა ჩავიდო შეკრეს გახსნისას დედა ეკლესიაში და პირიქით ამიტომ უნდა ეშინოს ყველას რასაც ეკლესია შეკრავს იმას ეცაში შურის ვერ ეს კიდო ძველათმაში ეს არ არსებობდა. ძველათმაში იყო ერთგვარად აინც აღვარდებით ცოდებს იყოს სიესამკურებდნენ ამბობ მაგრამ ადამიანი ცოდვის პირადული მომზადების პროცესი იყო მაგრამ ადამიანი ერთი პირველი გახსნის მადმოსილება მომცა ჩვენ ადესღებით მეთმა ხოლო მე პირადული რო სვლა აგვიზენებია ჩვენ იმიტომ რომ შვილზე 70-ჟე ცოდავს ამდა ფოგაც და ეს რო პირდო მეთმა იგივე ნათლისღების დარისა აღსარება და ეს აპია სინანული და შენდობის ლოცები რაც არის ხო ეს მოგონიჭა ჩვენ ქვემოთ ხოლმა ჩვენ დედა ეკლესიაში ამიტომ არისო მოციქული ძველად ვერ ნახავ ასეთ რამეს მოციქული ამბობს ასე რამეს და ე ჩვენო მოგსავო მეთქო შეკვრის და გაგწუდა ჩვენო არამარტო ადამიანებსო არემე დაცემულ ანგელოზებსაც კი განეკითხოდა უსა დანიელ წინასწარმეტყველეთ 60 წინასწარმეტყველობაში დანიელი რომ თაი როდესაც დადგება უზეს თაისი წმინდანების დრო აღე უცა დადგა უზეს თაისი წმინდანების დრო რომელსაც აი ეს მამნოსლიგო მოგენიჭებ ესე ამას თვითონ დანიელს მეკითხებს რომ უზეს თაისი წმინდანებს უკვე მშავრის უფლება მიეცათ გახრის შეკვის უფალასეულობა ქენ დაადგებით 18 ტომთან ანუ საჯულებად მეცა გასაგები პეტრეს ასვნიდას რასაც შეკრავ ეს ფიზიკურ გასაგებზე კი არა ეს არის ცოდვა მადლის მიტევებას და შეკრის უფლება ამიტომ არშო დღესო თუნდაც უკრაინის პროცესი წავიდა როცა ერთი ეკლესია შეკრავს თუ მას ისინავდა იმ ეკლესიიდან არ მოხსნა მას არ აქვს უფლება ეს ბევრი წმინდა ცხოვრები მოგსამის მაგალითი ჩვენ ჩემო ხალხ არ აქვს უფლება მე მეტყვა დამიფაროს მაგალთან კაცი რომ შეიკრა შემიხედი დაუშვა ხო დელიგო არ აქვს უფლება იმემ გასწრის თუ გამოიკითხავე და მე უმიზეზო და რაღაც და სხვა რაღაცა ამაზე უნდა შეიკრა და კიდო მე უნდა მეტყრენ და ეს უბრალოდ მეტყვი შენ თუ თავქედო და შენ დინავ შენ ზალამუნეტების გადამეტება მაგრამ როცა ზუსტად კანონიერად მოხდება მოძურისგან ლევთავისგან შეკული ადამიანი აი ყარის სააჟელი დადებული ადამიანზე რამე ხო ასეთი იყო ცხოვრება აი დიაკონს როდესაც მოძღვარმა შეკრა ბოგასოს ამაზე თელი თელი იგი მოიარა ასეთი თავის არა იერუსალიმს აბადებდა სანამდე ეუდაბნოვი мама იერუსალიმში მისილოცვით არ მოხდა რომ ზეცა გაიხსნა მისი მოძღვარი ჩამოვიდა ზეციდან და მან არ გაახსნა ანამდე მის ზიარებას არ გააკეთა აი დღესო ჩვენ ასე გქონი არ ლალოთ ეს ასე არა ჩემო ხალხო